ა უკვე ვისწავლეთ რომ მართკუთხედის ფართობის გამოსათვლელად მისი ფუძე უნდა გამრავლოთ სიმაღლეზე. ანუ მართკუთხედის ფართობი არის ფუძე გამრავლებული სიმაღლეზე. სხვა ვიდეოში ნახეთ თუ როგორ ვეძებთ პარალელოგრამის ფართობს, თუ ვიცით მისი ფუძე და სიმაღლე, მაშინ მისი ფართობი იქნება ფუძე გამრავლებული სიმაღლეზე. როცა პარალელოგრამს უყურებთ ესე ნათლად არ ჩანს, მაგრამ აი ამ წინა ვიდეოში გავაკეთეთ ფართობის პატარა манипуляция, აიღეთ ეს პატარა ნაწილი და გადავითანეთ და გადავიტანეთ ეს საწილი მარჯვრივ. ანუ გადავიტანოთ მარჯვრივ და ხედავთ რომ როცა ვიცით ფუძე და სიმაგი არზიგიueraც მარკუთხედის შემთხვევაში, ფართობიც იგნება იგივე რაც მარკუთხედის შემთხვევაში გქონდა. ანუ ფუძე გამრავლებული სიმაგლეზე. ამიტომაც არის რომ ამ პარალელოგრამის ფართობი მისი ფუძეს და სიმაგლის ნამრავლია. არაფერი არ დაგუმატებია, ანუ არ დაგუმატებია ფართობი და არც მოგვიკლია, უბრალოდ გადავიტანეთ ერთი მხრიდან მეორე ადგილას. და ფართობი არის ფუძה გამრავლებული სიმაღლეზე. იმედია ამან დაგარწმუნათ რომ პარალელოგრამის ფართობი არის მისი ფუძე გამრავლებული სიმაღლეზე, რადგან ახლა ეს უნდა გამოვიყენოთ სამკუთხედის, სამკუთხედის ფართობის გასააზრებლად. ამას გამოვიყენებთ ამ ცოდნას ახლა სამკუთხედის ფართობის გასააზრებლად და მოდით შევხედოთ სამკუთხედს. ეს არის სამკუთხედი და მოცემული გვაქვს მისი ფუძე. ამ შემთხვევაში გვაქვს მოცემული ფუძე და სიმაღლე. ну мы выпикрат ра იქნება ам სამკუთხედის ფართობი. მოდი წარმოვიდგინოთ რომ ფართობი დაკიდებული არის ფუძეზე და სიმაღლეზე და მოდი ამ სამკუთხედს მოდი დავაკოპიროთ ეს სამკუთხედი. დავაკოპიროთ ეს სამკუთხედი, გადმოვიტანოთ აქეთ. ეხლა გვაქვს ორი სამკუთხედი, ანუ ფართობის ორჯერ მეტი იქნება. ეს სამკუთხედი დავატრიალოთ. შემოატრიალოთ ეს მთლიანად 180° ეს სამკუთხედი და დაუმატოთ თავდაპირველ სამკუთხედს და ნახოთ რაs მივიღებთ. რადოთ რომ ძალიან საინტერესო რაღაც მოხდა, მივიღეთ პარალელოგრამი. ანუ მივიღეთ, ავაგეთ პარალელოგრამი, რომლის ფართობიც იქნება ორჯერ მეტი ვიდრე ჩვენი თავდაპირველი სამკუთხედის ფართობი, რადგან ორი სამკუთხედი შეוקმენით ეს პარალელოგრამი. როდ დავაკოპირებთ სამკუთხედი, გადმოვატრიალებთ და შემდეგ შევადგენთ პარალელოგრამს. და რატომ არის ეს საინტერესო? ანუ ვიცით რომ თლიანი პარალელოგრამის ფართობი არის თლიანი პარალელოგრამის ფართობი ვიცით რომ იქნება ფუძე გამრავლებული სიმਾღლეზე ფუძე გამრავლებული ბ გამრავლებული სიმਾღლეზე h-ზე აკეთ ამოotriarებული სიმਾღლეს გვიწერია გამრავლებული h-ზე ეს იქნება პარალელოგრამის ფართობი და დავხატოთ პარალელოგრამი და ეს არის პარალელოგრამის ფართობი ანუ რა იქნება ჩვენი თავდაპირველი სამკუთხედის ფართობი იქნება ამ სამკუთხედის ფართობი უკვე ნახეთ რომ პარალელოგრამის ფართობი არის ორჯერ მეტი ვიდრე სამკუთხედის ფართობი, თავდაპირველ სამკუთხედის ფართობია, ანუ თავდაპირველად სამკუთხედის ფართობი იქნება ამ'''თლიანი ფართობის ნახევარი. 1 მეორედი პარალელოგრამის ფართობის. 1 მეორედი გამრავლებული ფუძისა და სიმაღლეზე. ფუძეზე და გამრავლებული სიმაღლეზე. შეიგოzleva თქვა, რომ ნუ ამ სამკუთხედზე გამოვიდა, მაგრამ მოდი გადაამოწმოთ და გამიხილოთ სხვა სამკუთხედი, სამივე შემთხვევაში ბლაგვი სამკუთხედი ავიღოთ. ეს არის ბლაგვი სამკუთხედი. ეს კუთხე არის 90 გრადუსზე მეტი, მაგრამ ამ სამკუთხედზეც იგივე ხრიკი გამოვიყენოთ, გვაქვს ფუძე და სიმაღლე. ამ წერტილიდან თვითონს ბურთი რა ჩამოაგდოთ, ანუ ფუძის დონეზე დავარდება, ხო? ანუ ან ჩამოუზოთ перпендикулярული ხაზი. фудзитонэм, здесь, наверное, симагле. Это есть симагле, რომელიც არ არის ამ შემთხვევაში მოთავСებული სამკუთხედის шигнит, то есть, როგორც в цинаи შემთხვევაში иго, но, макро, это есть амсамкუთხედის симагле. Ну, шенобаро қоფილიყავით, что это есть амшенობის симагле. Находт, რა იქნება амсамკუთხედის ფართობი? Фართობი იქნება фудзис და симаგლის ნამრავლის ნახევარი. Находт, ახლა ამ შემთხვევაშიც გამოერდება თუ араის მეთოდი, რომელიც წინაზე გამოვიყენეთ, და ეს სამკუთხედიც დააკოპიროთ. დააკოპიროთ ეს სამკუთხედიც და ჩავსვაც, ნახოთ. ახლა გვექნება ორი სამკუთხედი. გვაქვს ორი სამკუთხედი. ერთი მოვატრიალოთ, ახლა და შევადგენოთ ამ შემთხვევაში პარალელოგრამს, ავიტანოთ ზევით. დავატრიალოთ ცოტა თეორია რო აზრი აზრი გამოიგოთ, ანუ შინაარსის მივხვდეთ, რომ ორი სამკუთხედი შეგვიძლია შევკნათ პარალელოგრამი და შემდეგ ვისაუბროთ თავდო პირველი სამკუთხედის ფართობზე. თუ მთლიანი პარალელოგრამის ფართობზე ვისაუბრებდი, ფართობი იქნებოდა პარალელოგრამის ფუძე გამრავლებული მის სიმაღლეზე, ანუ ფუძე გამრავლებული სიმაღლეზე. გამრავლებული h-ზე. მაგრამ თუ მხოლოდ სამკუთხედის ფართობს შევხედავთ, თუ მხოლოდ ფართ ამ სამკუთხედის ფართობს ვისაუბრებთ, მისი ფართობი იქნება პარალელოგრამის ფართობის ნახევარი. იმიტომ რომ ორი სამკუთხედი თანაბრად არის მთელი პარალელოგრამის შეადგენელი. იქნება ამის ნახევარი. ანუ ფუძის და სიმაღლის ნამრავლის ნახევარი. იმედი ახლა უფრო კარგად გაიესრათ ფორმულა, რომელიც გეომეტრიაში ისწავლეთ, რომ სამკუთხედის ფართობია მისი ფუძის და სიმაღლის ნამრავლის ნახევარი.